ბატონო აკაკი, ყოფილ ბარემს გასამებულიყო და ყოფილიყავით თქვენ შეცდომა ამ ქალაქის და ამ ქვეყნის სასარგებლოდ. შეცდომად არ თვლი ქალბატონო თავს ნატალიას. შეცდომა ნამდვილად არ. აი იქ ვარ და იმ მომენტში, სადაც საჭირო ვიყავი ყველაზე მეტად და რაც მე გადავიტანე, ზეწოლა, ბულინგი, დაშინება და შეურაცხყოფა, ამაზე ყველაზე მაგათ პასუხს მე აწიმოვთხო. მე არ დამიმთავრებია. მე არ დამთავრებია ის შეურაცხყოფა, რაც მე მომაყენე. ამიტომ მე შეცდომად თავს არ აღვიქვამ. კარგი, აღარ გვინდა რა, ქალბატონო ნატალია, მე გულისხმობ სწორედ იმ პოზიტიურ პოზიტიურად ვიწყებ, ბიუჯეტი გაზრდილი აღარ გვინდა. იმ პოზიტიურ კონტექსტში ვახსენებ ამ სიტყვას, რომლითაც თქვენ ამ ქალაქის საქმეს გვერდით დაუდექით და ამაზე მაქვს ზუსტად აქცენტი გადატანილი და აბსოლუტურად სწორი თქვა ირაკლიმ, დასანანი სწორედ ისაა, რომ წლების მანძილზე ქართული ოცნების ერთგული გულშემატკივრები ბოლომდე რო დარჩენილიყვნენ ასევე ერთგულ გულშემატკივრებად, ნამდვილად იქნებოდა მორალურადაც, ნეობრივადაც ყველა სხვა განმარტებით გამართლებული და ნუ ეხლა მომავალშიც იქნება ამაზე ყოველთვის ალბათ საუბრები და ყველა შევეგუოთ ჩვენ არჩევანს. მე ზუსტად ვიცი სადაც ვდგევარ და ისიც ვიცი რომ ყოველთვის სანამ იქნება ეს პარტია ვიქნები მეც.